ესპანეთში მცხოვრები ქართველი მოცეკვავე ანდრია გურგენიძე გუშინ საქართველოს ეწვია მან მასტერკლასი ესპანურ ცეკვებში ჩაატარა. ღონისძიებას როგორც მოყვარული, ასევე პროფესიონალი მოცეკვავეებიც ესწრებოდნენ. ანდრია გურგენიძეს ესპანურ ცეკვებში არაერთი ჯილდო აქვს მოპოვებული. 13 წელი რაც ესპანეთში ცხოვრობდა, პირველად არის რომ საქართველოში მოვდივარ ალექს კაროს მოწვევით მასტერკლასების ჩასატარებლად და ძალიან მიხარიაროთ, შემიძლია რომ რაც მე ვიცი ვასწავლო ჩემი ქვეყნის ხალხს. საქართველოს სოციალურ ცეკვებს ეროვნული ფედერაციას ყოველწლიურად ჩამოყვეს ხოლმე სხვადასხვა ვარსკვლავი სოციალურ ცეკვებში, როგორც არის სალსა, კიზომბა და ბაჩატა. წელს დაუკავშირდით ერთ-ერთ ვარსკვლავს, რომელიც ამჟამად არის მოქმედი ჩემპიონი, პლუს შარშენდილი 2015 წლის ჩემპიონი.